არასამთავრობო ორგანიზაცია არ დაბაგი უჩივის მეფის. ამ შენი მეგობრის არასამთავრობომ კიდე საჩივარი შეიტანა სასამართლოში მიმის წინააღმდეგ. მაგა წავიდა. შენც უნდა წახვიდე. მოვა ახალი მინისტრი და მაინც აღერ შეიძლება. შენ რატო უნდა წამოხვიდე? რა ვიცი, შენ მიყვანე იქ დღე, შენ არ იქნები და მე რა გამიმი. შენ კიდე რა გაგიხდა ერთი ბოდიში რომ მიუგუდო რა, კარგი რა მიმირა. ბიჭო, შენ ხო არ გაკაი, კაი. მესმის რომ შეიძლება გამოგდება სამოსლა ჯობდეს, მაგრამ ნახოჭე რა იქნება, ვის დანიშნავენ თუ ვინმე ჩემი მოადგილე ან ისეთი ვისთანაც. კარგი ურთიერთობა მაქვს, მე თვითონ ვეტყვი შენზე. უნდა მოვიფიქრო რა, შევით იგულისტებს დაურეკოთ სკანდალზე, სკანდალით უპასუხო თუ რა. ვაი მე თქვენ მიმის რომ არ უჩილოთ, სხვა საქმე არ გაქვთ, გავგიჟდი რა. ეხლა მიმის და გადაცემის გამართლება არ დაიწყო, თორე გავგიჟდები. ახალი მინისტრი მოდის სამსახურში, ეგრევე თათბირიო. რაო? ეგრევე თათბირიო? რა უნახაობა რა არის ეს? როგორ მაინტერესებს ეს კაცი? ნუ, ვერ ვიტყვი რომ ესთეთია ნამდვილად. ნანახი ყავს ელისე? ფასიკო ჭეიშვილი არის ციგოგო. არ ვიცი რა ყოს რცხვილია? რას ლაპარაკობ ნინა? ვასო ძალიან კარგი მწერალია. უბრალოდ ბოლო 10 წელიწადი არაფერი დაუწერია. პოეზიაში რაღაც აკლდა ყოველთვის ალბათ პოეტურობა, და პროზაში კი ძლიერი იყო. ხო ხო, სხვათაშორის მახსოვს მაგამ გაუკეთა მაგას აღამო. ე, რა ეგონა, რა ეგონა. და გადავწყვიტე რომ მის დაშომებს გავცნობოდი. ის რომელი მომეწონა? კაცი რომელიც წყობიდან გამოვიდა, გახსოვს? ო, მაგას უშჯობია მარის დაბადების დღე. ხო, ეგარ. უფრო ქართულ რეალობასთან ახლოსაა. კი, ნამდვილად ასეა, მაგრამ ჩემი მწერალი არ არის. უბრალოდ პატისვცე. ხო, იმედია ხა არ გკითხავს ჩემი რა გაქვს წაკითხული. ნამდვილად შესაძლებელია რომ გკითხოს. მაშინ იმ პირველს ვეტყვი, რა ქვია? კაცი რომელიც წყობიდან გამოვიდა. ეხოცე მოცებ მომიყევი რა მოკლეშინაარსი. ლედეს კაცზეა, რომელიც განთქმულია თავის თავშეკავებულობით და გაწონასწორებულობით. მაგრამ მეუღლე გადაწყვეტავს როგორმე გამოიყვანოს წყობილებიდან. აინტერესებს როგორია ეს კაცი გაბრაზებული წყობილებიდან გამოსული. ვერაფერს ვერ ახერხებს. ეს კაცი არ გამოდის წყობილებიდან, მაგრამ ბოლოს ადგება და დედამის გააგდებს სახლიდან. დედამთილს? დედამთილს გააგდებს სახლიდან, ხო? კაცისთვის ხო იცი ახლა დედა მაინც წითელი ზღარია და მამო არახისი არ გინდა. მერე? მადლობს აბარო. მერე აღწერილია ეს კაცი როგორ გამოდის წყობილებიდან, რასაკეთებს, უბრალოდ უნდა წაიკითხო რა, ეს ესე პირად ვერ გეტყვი. ინტერნეტში არ იქნება ნეტა? ბიჭო, ვერაფრით ვერ ხვდები რატო დანიშნეს მინისტრად რა. ვერაფრით ვერ ხვდები რატო დანიშნეს მინისტრად, ბატონო. ვერაფრით, ელისო. ცი რამოდენიმე ნობელიანს იცნობს პირადად ეს კაცი და ალბათ საერთაშორისო არენისთვის ამზადებენ. მე ის უფრო გამეკვირდა რომ დათანხმდა ყოველთვის კარჩაკეტილ ცხოვრებას ეწეოდა. ეტყობა დღევანდელ დღეს ელოდებოდა ეს კაცი გამოსასვლელად. ალბათ. ამ პრემიერ მინისტრმა კიდე რითი ვერ გაიგო რომ აქ ხელოვანი არ უნდა გამოუშვა. მე რამდენი მინისტრიც ვიდგე კითხე. მაკა ძალიან კარგი იყო. მაკასაც ჰქონდა თავისი ხარვეზები ჩემო ნინა. იმედია ხეს ახალი მინისტრი აპოგეას კონცერტს არ გაგოკეთებინა. არა, მაგაზე ნუ ინერვიულებ. რატო ხარ დარწმუნებული ბატო? იცი რამე? კი, როგორ არ ვიცი. გუშინ აპოგეას ინტერვიუ არ ნახეთ ელიტაჯიზე? არა. მე მაქსაიტებზე არ შევდივარ. ხო და რო არ შედიხარ ესეთი რამე თქვა? დავიღალეო, დასვენება მჭირდება, ზღვაზე უნდა წავიდეო, რითი დაიღალა ჯერ ეგ ჩემის არ ვიცი, მაგრამ ამ ეტაპისთვის კონცერტი არ მაინტერესებსო. იქ თავხედი, ჩვენ კი გაგვწირა და. აბა. აზე ხა. აი, აი ეგეთი ამბები რა. შოვით. ხედავ. ამოვა. დილიდან კრიმიოშას თუ არ დაამხო ყველაფერი დავზე და ყავაც თუ არ დააყოლა ისე ხო იცი არ შეუძლია.
მთელი ხანი ტელეფონზე ველაპარაკებოდი კატო. მთელი ხანი რა. ძლივს დავითახმებოდი ისე. ძლივს უკადრებელი ვიკადრე რა. ხო? და კაიო, მოვიხდი ბოდიშს, უფრო რაღაც ფორმა მოვიფიქრო თუ რა. და რაღაცა ჩაერთე რა შენც რა. მე ბოდიშ რა ფორმა ჭირდება ვერ ხვდები რა. არ ვიცი კატო, უნდა ალბათ ბოდიშს მოხდეს რაღაცა ფორმის მიცემ, ალბათ უნდა რომ მიუგდოს. მოდი ჩემოსიცაცხლე მათი. იცი როგორ რაღაც ვიფიქრე? კატოც თავის სიუჟეტით გამოეხმაურება ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემას. თუ როგორ გიყვარს ბავშვები, როგორ გეკეტება ბავშვებზე ჭკუა და კატოც თავისებურად მოიხდის ბოდიშს რა. რაღაცნაირად ეს დათმები უნდა გადავინაწილოთ ახლა კატო, ხო? მე? ხო, შენ. მე როგორ უნდა მოვიხადო მიმის მაგერად ბოდიში არ მის? პირდაპირ კი არ დაეცემი კამერის წინა, კი არ დაიწებ ტილს. ირიბათ რა, სიუჟეტი იქნება თუ როგორ გიждდებით ბავშვებზე რა. ეგ არის. მოცა იმ სიუჟეტს აღარ ვაკეთებ, მესამე საერთოდ არ ხვდება ის ხალე? არა, კატო, რა დროს ფანჯრიდან გადახტომ, ეხლა დამიგორდა გადაცემა დაღმართზე. მე რა ვქნა? ძალიან ვთქოთ რა, ისე არ გავაკეთოთ, რომ კიდე შეგვეშალოს რაღაც. ხო, ყველაფერი ისე უნდა გავაკეთოთ, რომ არ შეგვეშალოს, ხო აბა? ფსიქოლოგი უნდა მოვიყაროთ ბავშვებს, რა ვიცი. რა დაგვაგეგე მინოს რა? არა, არ მინდა რა. არ არის ახლა მაგ ესე დრო. გუშინებას თავი ტკიოდა. დღეს არის გადაცემის ჩაწერა და დღეს ვებართ ეთერში. ვაფშე რა სიმაცნევინე ბარიცი ახლა კატო? ამას არა რა. ხო, მიმის. საჩუქრები რო აჩუქებს ბავშვებს? მიმი ჩუქნის გადაცემის მერე აჩუქებს ბავშვებს, კი. რას? ველაპარაკე უკვე სპონსორებს ზეთი და მაიონეზი თანახმა. ჩენგენაცვალე. აა. რომელ ბავშვ მოეწონება ეს? რა უკეთეს ვერ მოიფიქრე? აი, თმემი, ლამაზად იქნება შეფუთული ეს ყველაფერი და სახში რომ მიიტენა, გასხნია თუ არ მოეწონებათ, კიდე გასხნიათ პატრონი, რა ვქნა ახლა რა? აი, მე ისევ არ ხო ბავშვთან ახოც არ მინდა. შენი ჭირმე ხმა არ მოიგო ახლა. სიმღერა ცეკვატაშტუში არ გამოგონო დაივიწყეს. არა, სიმღერა, ლექსები, ცეკვა და პასპორტის ჩვენება არ, არ მინდა. მე რო წავიდე სადმე ბაღში და ზღაპრები წავუკითხო ბავშვებს. რაღაცა ჩეულებრივი არაფერი არა, მაგრამ იყოს პლან B იყოს, კარგი. ამ მე და გამიშკდო თავი აღარ შემილია. ხო, მიდი შერამე დალიე და ოემზა ძაა ცოტა დრო გვაქვს რა. მიდი, მიდი, მიდი ჩემოსიც. მოგესალმებით. მოგესალმებით. სალამი. იმედი მაქვს კარგად ვითანამშრომლებ. და იმისათვის რომ კარგად ვითანამშრომლოთ, გაგიზიარებთ ჩემს ხედვას სამინისტროს ფუნქციონირებასთან დაკავშირებით. ჩემი საძრით ეს არის სტრატეგიული სამინისტრო. ქვეყნის სახე. ქვეყნის შინაარს ჭირდება ფორმა და ეს ფორმა გადმოცემული უნდა იქნას ეთიკისა და ესთეტიკის სამინისტროს მეშვეობით. დამეს თანხმობის წუთიდან ფიქრობ მხოლოდ ამას. რაც აუცილებელია, ეს არის მასშტაბურობასა და კამერულობას შორის ბალანსის დაცვა. წინა მინისტრი ძალიან ბევრ ფულსა და ენერგიას ხარჯავდა არტზე. იმის წინა კიდევ ნაკავზე. მე ვარ ოქროს შუალედის მომხრე. ჩემი პირველი გადაწყვეტილება იქნება, რომ რამდენიმე დეპარტამენტი უნდა გაუქმდეს. და ამ დეპარტამენტების მაგივრად შეიქმნება 13 კაციანი საბჭო. ეთიკური განვითარებისა და მეთვალყურეობის საბჭო. ეხლა გამოვაცხადებ გაუქმებული დეპარტამენტებისა და სამართველოების სიას. დიდი მადლობა მათ გაწეული მუშაობისათვის. პირველი. ნამდვილი ხელოვნების დეპარტამენტი. მეორე. გემოვნების ამაღლების სამართველო. მესამე. რეგიონებში კულტურის სახლების მართვის განყოფილება. მეოთხე. ახლო საზღვარგარეთთან ურთიერთობის სამართველო. მეხუთე. უცხოური კულტურის იმპორტის დეპარტამენტი. მეექვსე. ლიტერატურის კვლევის განყოფილება. მეშვიდე. ჭაბუა ამირეჯიბის სახელობის სამართველო. და დარჩა რა იმე? ბატონო ჩემო. დარჩა, დარჩა. აა, დარჩა. აი პირველი. საპატრიარქოსთან ურთიერთობის დეპარტამენტი. მეორე. ცოცხალ საზოგადო მოღვაწეებთან ურთიერთობისა და კომუნიკაციის დამყარების სამსახური. მესამე. კულტურისა და ხელოვნების ტირაჟირების დეპარტამენტი. მეოთხე. ივენთებისა და კონცერტების სამართველო. მეხუთე. სულიერების ცენტრები ყველა რეგიონში. მეექვსე. ახალგაზრდა ინტელიგენტთა მართვის სამსახური.
და მეშვიდე. ფინანსები, კადრები, პროტოკოლი და ასე შემდეგ. უკაცრავად. თქვენ აქ ჩვენი სამინისტროს დასანგრევად მოგზანდით, ბატონო ჩემო. ზოგჯერ გრევა ნიშნავს შენებას. შენება კი გრევას. აა. კი, მაგრამ რას ბრძანებთ? ანუ ახლო საზღვარგარეთთან ურთიერთობას წყვეთ თუ როგორ არის თქვენი საქმე? მეგობრებო, ამდენი ახსნა განმარტების დრო არ არის. ამიტომ გაუქმებული დეპარტამენტების, სამართველოების და განყოფილებების ფუნქციებს შეითავსებს ეთიკური განვითარების მეთვალყურეობის საბჭო. კარგად ბრძანდებოდეთ. მე გადავწყვიტე ჩვენს მომავალს. ულევ და უშრეთ სიხარულს, ცხოვრების აზრს, ყველაფრის მამოძრავებელ ბავშვებს. ჩვენ უსაყვარლეს ბავშვებს სიურპრიზი გავუკეთე და მათთან ერთად გავატარო დღე. ანუ ჩემ ცხოვრებაში ნამდვილად დაუვიწყარი იქნება. აი ჩვენ ვიყოფებით ერთ-ერთი სკოლის ერთ-ერთ კლასშიც, ძალიან ბევრი ბავშვია შეკრებილი და მათ სიურპრიზს გავუკეთებთ. მათ მათემატიკის გაკვეთილს ყოველთვის საყვარელი კობაჯინი უზაშვილი ჩაუტარებს, რომელიც მოსაწყენი განტოლებების ნაცვლად უმღერებს ბავშვებს. სიზმრად ნახე თეთრი კაბგენოსა. მინდა დაჩა ხოტებოდი მეკოცნა, მაგრამ როგორ უნდა გაკოცო? ძალიან მოწონ ქრისტე ღმერთმა დაგლოცო, ქრისტე ღმერთმა დაგლოცო. გალიკო როგორ შეგიყვანებდი? ბავშვებო, შუმად ბავშვებო, იმღერეთ ხო? შუმად ბავშვებო, შენის სატრინძელს დავლევდი. ერთადერთო ჩემო თბილის ქალაქო, გასალის ლეგენდა და არაკო, გასალის ლეგენდა და არაკო, ენაცვალოს შენი კობა შეკუჩე, დაგიკოცნი ხელეთვალებს და ტუჩებს. ჩემო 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 თბილის ქალაქო, ჩემო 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 თბილის ქალაქო. არა რა, დილიდან სულს მიგრძნობდა გული. მამუ გახსოვს დილით გითხარი კიდეც. ბავშვებს საყვარელო გახსოვს. არა ვერ ვიჯერებ რა, ესე ცხრებივით როგორ გაგურეკავ. მამუ, კიდე მოგწეს მაგის პროზა? ბატო, ძალიან გთხოვ თავი შეიკავი, არაბარ ხუმრობის ხასიათზე. ისედაც ორი ადამიანი დავშით უმუშევარი ერთი ოჯახიდან. აი, ამიტომ არ უნდა შეიყვარო თანამშრომელი ელისო. ბატო, გეყოს. კაი, ბოდიში, ეს ერთი მაპატია და მეორე თვეღარც ვიზა. ისე დააკვირდი ნინა. სწორედ ის დეპარტამენტები დახურა და ის სამართველოები, რომლებიც ქვეყნის ესთეტიკაზე ზრუნავდა. ანუ ეგ სომხებთან, თურქებთან, ჩრდილო კავკასიასთან და აზერბაიჯანთან აღარ აპირებს ურთიერთობის გაგრძელებას? საბჭოს წევრი იზავს, ხო თქვა? მერე ერთი ადამიანი იზავს ოთხი საქმეს? ეგ უკვე მაგრათა კიდი არა ნინა. მაგას არ იღირსოს არაფერი ესთეტიკური ცხოვრებაში. ელისო. ვაიმე, ღმერთო მაპატიერა ამარხვაში როგორ ვიწყევლები? მიმას ნერვიულობდი რომ ჩემს სათიკლას მე თავისიანს მოიყვანს თქო. ამან დაშალა მთელი სამინისტრო. აუ აუ აუ. ეგ შემოგზავნილია უეჭველი. ვისგან გაცო? მე რა ვიცი ვისგან მამუკა რაგაცინებს ვერ გავა. აუ ძალიან მინდა რომ შევაგინო რა. შეაგინე. შევაგინე. შენ გაიხარეკობა რა. ხალხის სიყვარული შენ არ გაკლია და სმენა მოგცეს ღმერთ. კაი, ვიხუმრე, ხო იცი როგორ მიყვარხარ, კობიკო? შენ გაიხარ, კი? კი, დღესვე. ჰა. კა. მე არ ვიცი, ეს კაცი რო არ ყოდეს, არ ვიცი რა გვეშველებოდა რა. სუბიექტივი, ზიგით არაფერი გვეღირსებოდა რა. მე რა ქნა? მაგაზე ვიფიქრე და ცოტა რთულადა საქმე. მაგრამ ნახე, წარმოიდგინე რომ მოვიყვანოთ სტუდიაში უპატრონო ბავშვები, ვარსკვლავებთან ფოტოები. სიყვარულები, საჩუქრები, სიხარულები, ფერადი პლასტელინები. ჰა? რაღაც ეგეთი რომ მოვიფიქროთ რა. აგონ ყველაფერში უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ პოზიტივი. ხო. პროსტა იმ მახინჯებმა.
იმენჯებმა რა რამე თქვა. თუ სათი თავ бенზინი არ შევასხა ყოველას ქალი არ ვიყო შენი და ქალიც დავიწყებ. ვიმე ის ადამიანი სხვანაირად უყურებს, სხვანაირად ფიქრობს ადამიანის უფლებებზე. როგორ არ მაინტერესებს იცი ვინ რას რაზე როგორ ფიქრობს? თუ არ მოწონთ გადართონ ვაფშე რა. რა უნდა გადართონ გოგო შეხო არ გააფრინე. მომის მენეჯიტო. თორია ხალხმა ნახოს. უსაქმურები რას ფიქრობენ როგორ მკიდია იცი? მე არც მე დავინტერესდებოდი სასამართლოში რო არ გიჩიოდნენ იცი? შენ ჟურნალისტებმა დამირეკეს დღეს. მე? მე ისეთი უთხარი საკუთარი პასუხი მომეწონა. რა უთხარი მე? იცი რა უთხარი? მაგ მახინჯებს ჩემი თუნდაც პოპულარულები გახდნენ თქო. მე რომ მიჩივლებენ, მანდედან გაიგებენ მაგათ სახელებს და გვარებს თქო. ნუ ეგრეა. მაგრამ მაინც ბოდიშის მოხდამდე თავი შეიკავე ხო კომენტარებისგან? დავი რა ტრაკი. ბოდიშსაც არ მიხდი. პროსტა ვაფიქსირებ რომ მე მართლა მიყვარს ბავშვები. ხო. და რაშვებით? რაშვებით. რას და სუფრა ბავშვებისთვის რომლებსაც შეათ. რაღაცა ცუც მიგრძნობ ზორგისტოვენი აი ეგ წინა დადება რომ ესმის რა. აგუშარდებიან ისე. აი, კაი ეგრე ნუ ვიტყვით. მოკლედ უნდა მოვიყვანოთ ბავშვები, რომლებიც მიატოვეს მშობლებმა და აკლიათ ამ ბავშვებს თითქოს სიყვარული რა. ანუ ბავშვები, რომლებიც მშობლებმა ჩააბარეს ინტერნეტში, ხო? ხო, ხო. ხო, კაი. მეტი, ჰე. ნუ ერთ-ერთ ცალბავშ მოყვა. აი გოციც პრობლემაა სტუდიაში ხვდები რა დღეში ვიქნებით მაგრამ სხვა გზა როცა არა აი მიდი შეცხეთ ახლა მიდი ჰე ჰე მიდი არა უშათებს და მე გავაგებიყავ მოდი ნინა მოდი როგორც კი დამირეკე მაშინ მიცვი რა საოცრება და ტრიალდა სამინისტროში მომენით. მარტო ხარ? ბავშვები დიანამ წაიყვანა კვარიაჩი, ირაკლი სეირნობს, თამაზი მუშაობს. მე და ელზა ვართ. ვაგრილებ სავს, ჭამთ ცივ ბადრიჯანს, მოკლედ კვებით ელზა. ვისვენებთ. გამარჯობა. მაგრამ დიდი დასვენებას არ შეიძლება. სად გადიშავ? სამზარეულოში დავსხდებით გემრიელად. მოგიანდი მე ხლა ვერაფერს არ შევჭამ. ეს ახლა გონია ასე. იმიტომ ნერვიულობ. მეც ესე ვიყავ. ერთი კვირა პირში არაფერი არ დადანდიო. მადლობა ზეგენაცვალე. მიერთი. აბა მომიღე ახლა ყველაფერი წვიწველად. ეზა ჩვენია. დილით რომ მივდიოდი იმასე ნერვიულობდი რომ სამართლოს უფროსებიდან რაღაცა რიგი თანამშრომლად გადამიყვანოს თქო. ნუ ეგ გასაგები, ეგრე ხდება ხოლმე, ხო იცი არა? მე დაგვიბარა რაღაცა თათბირზე. რაღაცა სისულელები იბოდი, ალა ვერაფერი ვერ გავიგე და მე გამოაცხადა რომ რამოდენიმე დეპარტამენტ და სამართლოს საერთოდ ვაუქმებს. წარმოგიდგენია, მაგრამ შოქში ვიყავით ყველა. ძილებს შევიყავით ერილი რა. უნიჭო ეგა, უნიჭო. არც მწერლად ვარ და არც ადამიანად და გესმის შენ? რა ვიცი. ბატონ ელისო ამბობდნენ რომ კარგი მწერალია, მე არც ვიცი. ელისომ და ბატონ რა იცი არა არის კარგი მწერალი. რო გენახა საღამოს სამსახურთა კარგული ადამიანები თავის ნივთებს რო გალაგებენ, მე იცი რა სიტუაცია იყო. გული მოგიკუდებოდა რა. არ მომიდგენია. სახში წარყოფილი პედაბი რა ქმა მეტია ჩემი დედამთილის გახარებული სახის დანახვა ნამდვილად არ შემიძლია. მოიცანინა ეგ არაუშავს გაირკვევა შენის მითხარიც მე რა მაინტერესებს ეს მაგის გადაწყვეტილება იყო თუ დავალება. რა ვიცი მაგისას გავდა თითქოს. ეგრე ნუიტყვი. შეიძლება მაგათ რაღაცა გეგმა აქვთ რომლის შესახებ ჩვენ არაფერი არ ვიცით. ესე რეალურად ჩემი წასვლა ეგ არ არის ამ დიდი გეგმის ნაწილი. იმ აპოგიას გამო არა, აპოგია საბაბი იყო. რა ვიცი ალბათ ხო, რა მეც ესე ფიქრობ ალბათ, რა ვიცი. მიირთვი რამე რა გეხვეწები სამსახურიდან მოდიხარ, აი მოდი მე გადაგიღებ. მე მეხარო ფიქრობ რომ სახში უნდა დავიჯდე, უკვე უკვდები რა. ეგ კარგად მესმის, აი ხა თითქოს ხო ვისვენებ არა, მაგრამ აი ვიცი რომ ცოტა ხანში დეპრესია დამემართება. კიდევ კაი ზაფხული დაემთხვა და ეგ რაღაცანაირად გადაგვაგორებინებს ამ წუხიც. მუშაობას როგორ მიჩვევა ცოდნი არა და დილის ძილი მენატრება რამდენი ხანი. ალბათ რაც გავთხოვდი იმის მე. ნინა, რა ვიცი, მე მყავს ვიღაცა ნაცნობები თანამდებობებზე, რა ვიცი, მივიკითხავ, მოვიკითხავ, გავარკვევ შენ შესახებ.
რა თქმა უნდა, ხა დაბალ პოზიციაზე. შენთვის ხო ალბათ სამსახურს უფრო აქვს მნიშვნელობა ვიდრე პოზიციას, არა? არა, მაკა, ხა კარგი პოზიცია და კარგი ხელფასი ყველას უნდა, მაგრამ თავარია სამსახურია, თქმა უნდა. ხო და ვეცდები, გავარკვევ რაღაცას, დაურეკა ვინმე, იქნებ რამე გამოვიდეს. მართლა. ოღონ ჯერ მიწნარდეს ის ამბავი, ხო იცით, ჩემი და პრემიერის კონფლიქტის მერე ხა ყველა მოერიდება, რომ რაღაცა შემისრულოს, გამიკეთოს, მაგრამ მე მაინც ვცდი. აი, მე ძალიან დიდი მადლობა. რისი მადლობა? შენის მითხარი ბავშვები რაშვები, ან სადარია? აა, ვიცი. დიდები გაუშვიდე და ჩემთან. პატარებს ალბათ მერე ავიყვანოს, ღაზეს ვერ წავალ, სანამ ესენი არ გაიზრდებიან. ჩემი ნინა, ნუ წუწუნებ, ნუ წუწუნებ, ეგარ არის ანერვიულო, სანამ პატარები არიან, სანამ შენს ველში არიან, უნდა დატკბე. აი, მერე გაიზრდებიან და მოგენატრება ეს ღამის თენება. ალბათ ეგეთ მართალია. ო, ეგრეა, პატარა ბავშვები პატარა სადარდებელი. დიდი ბავშვები დიდი სადარდებელი. რა კარგია, რა დავწუნარდი. მე კიდე რაღაცა მინდოდა მეთქვა შენთვის ნინა. ეხლა სამინისტროს და მინისტრის ლანძღვა არ დაიწყო. ძალიან ცუდი მესიჯი იქნება ეს შენი მომავალი დამსაქმებლისთვის. გასაგებია? ხო. პარა. ხო და ძალიან კარგი. ხშირად მიფიქრია იმაზე, რომ ჩვენ დიდები ძალიან დიდ დროს ვუთმობთ საკუთარ თავს. და ვივიწყებთ ჩვენს მთავარ ფუნქციას გავხდეთ მშობლები. და მთელი ჩვენი ცხოვრება ჩვენ შვილებს მიუძღვნათ. თქვენ ახლა ხედავთ ბავშვებს, რომლებიც დედებმა ამიატოვეს. და მე არ ვიცი, სადმე წახვიდე უკეთეს ადგილას თუ არა საკუთარ შვილთან. არ ვიცი, საერთოდ თქვიათ თუ არა ამ ბავშვების დედებს მშობლები, მაგრამ თუ არ გაგიმართლა დედაში, აუცილებლად გაგიმართლებს აღმზრდელსა და საზოგადოებაში. ციტბო, რომელიც ამ ბავშვებს დააკლდათ, არასოდეს მოაკლდებათ ბექასგან და მიმისგან. არასოდეს მოაკლდებათ ჩვენი გადაცემისგან, დირექტორისგან და რა თქმა უნდა ქართველი ხალხისგან. ჩვენ ხსნით ანგარიშს, სადაც თქვენ შეგიძლიათ ყოველთვიურად თუნდაც მცირეოდენი თანხა გადმორიცხოთ, რათა ამ ბავშვებს არ მოაკლდეთ ზაფხულში ნაყინის და ზამთარში ცხელი მურაბიანი ჩაის ფული. დღეს მე სტუმრად მყავს ფსიქოლოგი თეონა მანუჩარაშვილი, რომელიც ახსნის დედის მიერ შვილის მიტოვების ფენომენს. ეს არის ის შემთხვევა, როცა არც ქრისტიანულად, არც მეცნიერულად, არც ანატომიურად და არც ფსიქოლოგიურად არ აქვს გამართლება ამ მოვლენას. ხო, მაგრამ ეს მაინც ხდება. ეს ადამიანები გადიან ცხოველების კატეგორიაში. ბოდიში ბავშვებთან ჭამენ. ხო, ჯობია მოვერიდოთ მათთან ერთად ემოციურ ლაპარაკს. მე როგორც ფსიქოლოგი ვთვლი, რომ ამ ბავშვებისთვის უკეთესია თუ საზოგადოება გაზრდეს, რადგან აი ეგეთი დედების შვილობა ჯობია მართლა ხალხმა გაგზარდოს. ხალხმა არაერთი გამოჩენილი ადამიანი აგზარდა. იქნებ ჩამომითვალოთ. ცით. ახლა არ მახსენდება, მაგრამ მართლა ძალიან ბევრი იყო. დასაწყისში ძალიან მინდა, რომ ამ ბავშვებზე ორიოდეს სიტყვა აღმზრდელმაც გითხრას. დაბადების წუთიდან ჩვენ ერთად ვართ. ბევრი გვაკლია მეც, მაგათაც. მაგრამ ცხოვრების სიხარულს პატარ-პატარა რაღაცებით ვიღებთ. ხან ყვავილი გამოვა, ხან მზე, ხან თოვლი მოვა, ხან რომელიმე ბიზნესმენი საჩუქარს მოუტანს და ასე. მაგრამ ამ ბავშვებს სჭირდებათ სიყვარული. კაფეტებიც კარგია, მაგრამ თუ ხალხი მოვა, ამ ბავშვებს მოეფერება, ზღაპარს მოუყვება, კალთაში ჩაისამს, ეს ძალიან კარგი იქნება. მადლობა თქვენ. კალმეტონო მიმი, თქვენი სახელი სჭირიმ, რომ მოგვეცით საშუალება თქვენი გადაცემით ამ ბავშვთა სახლზე ვთქვათ. რემონტია ჩასატარებელი, გაზიც ჩავიჭრეს. მოკლედ, მოფხედოს ვიღაცამ, ან სახელმწიფომ, ან მთავრობამ, ან უცხოეთმა, ან ხალხმა, ან რა ვიცი, და ვიღაცამ. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით მე მინდა სიტყვა გადავცე ჩემ უსაყვარლეს პროდიუსერს ბექა გარევლაშვილს. Thank you.
იცით, გამოგიტყდები და მე დამიმის ძალიან ხშირად გვისაუბრია ამ ბავშვებზე. ძალიან ხშირად და ჩვენმა გადაცემამ ასეთი რაღაც მოიფიქრა, რომ ყოველ თვე ამ ბავშვებს ჩვენ რაღაცნაირად დავეხმარებით, ყოველ თვე ურად ახალ წელს აღდგომას, პასკას, გოზინახსაც კი. ნუ და არ მინდა ახლა დავწრომანდეთ, თუ რამდენ სიკეთეს გავაკეთებთ ჩვენ. და ასე მოუწოდებს სხვა გადაცემებსაც, რომ შევეშვა ცოტა ხანი სელებრიტებს რა. და რაღაცნაირად რეალურ პრობლემებს მიხედოთ. ასევე მოუწოდებ ბევრ ბიზნესმენს, რომ თუ შეიძლება, ნუ იქნებით ღორები და დაეხმარეთ ამ ბავშვებს. აბატო ცოტაო. იმისა რომ ძალიან თბილი გადაცემა არის ამავე დროს ემოციური და ძალიან რთული ამ დროს თავი შეიკავა. ხო, თუ ჩასაფრებულები არ იქნები. ეგენი არ გამახსენო. და? და? ვიდრე ჩვენი ბავშვები ჭამენ, მათთვის ნომერში ასრულებს კლაუნი. ეხლა კლოუნი დაურიგებს ბავშვებს ჩვენი მეგობარი კომპანიის მზესუმზირის მადლის საჩუქრებს, კახურ ზეც და მაიონეს. კლოუნი დაურიგებს ბავშვებს. კლოუნი დაურიგებს. ვიშენ. ეს თქვენ ბავშვებო. აი რა. ხო, ყველას მოგიტან. ეს თქვენ. მას ვერ ვიღებდი, ისეთ შოქში ვიყავი. დამპალია. კარგი, გულო, კარგი. ეყოფათ ამ სამინისტროს თემის განხილვა რა. დინა მიდი შეშიშხინე კატლეტზე. ამ შუაზე ბუჟი არ გეზარება მუშაობა, ნინა. ნეტო მე გავაგდებდეს ფილმე. შენ ხა თავსა შეიკავებ მაგ კომენტარების გაკეთებისგან და არ დამალავ მაგ სიხარულს, არ ვიცი რას ვიზა. ხო, კარგი, ხო აი ეს რა დაგვემართა? დავიკეცით, ნინა, დავიკეცით. აი უყურე რა. აი მეგობრები რო ამყავდეს, ნეტა ვინმე შევეცოდებოდი საერთოდ? კი, დაიკეთე. კი, მაგრამ რა გიშოვი რამესა? ოკი, მაგრამ ეგეც სულ დღეშია, ვაფშე, თავრობამ და ელიტამ აითვალწუნა საშინლად ამ დეგენერატ კაპოგიას გამო. კაპოგი არ გამახსენ, რაგარი მოსწრი რა. აი მე მე ხომ მოდი ვარ გადაცემიდან და ჩემ ადგილას რო წახვიდე? აბა! არავითარ შემთხვევაში, რასეუბნი, როგორც. აი მე უყურე შენ მაგ ტელევიზორს რა. არა, საჩი მიძლი ხა ტელევიზიაში მუშაობ. მაშინ პარტიაში წამოდი. ძრახჭირ, ბიჭო, გამაგებინე. კაცო, 4 შვილის დედა მოხოთ იმუშაოს, ოღო? ხო! რა თქმა უნდა, ეგრეს არაფერი ის 5 შვილი იყავს ვაფშე. არა, მაშინ კი ბატონ. მაშინ რა თქმა უნდა, აბარა. ხო. აუ, უბრალოდ რაღაცა ჩემი სფერო მინდა რა. უბრალოდ მივხვდი რომ მაკა თუ რაღაცა შეშობის უეჭველი წამიყვანს, მაგრამ. არა, რა, სამსახურია ნამდვილი ბედნიერება რა. ბედნიერებაზე გამახსენდა. სანდრები რა შობია? რა ვიცი მე, ხან სამივე ერთად გამოჩდება და ხან დაიკარგებიან. რა სამივე, სანდრიქსა გამოჩდა? არა, გოგორა გამოჩდა, მის მე არა ვიხომე. აი ეს მაგ სამიდან რა გულში, ყველაზე მეტად რომ არის მოგწონს. ა? მინდი. ჩემი სანდრო. მამა. სანდრიქსა. აჰა. ოთქო. ვიცოდი. სადარდებელი არის უმუშევრობა, თორე სიყვარულზე დარდი კარგიც არის. დია! ტინა, გამარჯობა. კატო, რა იყო ეს დღეს? რამ დაგსვა მარაზმში? რა? აა, დღეს ის იყო წარმატების საათი. აი, უბრალოდ მითხარი ეხლა რა არ მოგეწონა. მარტო სიკეთე, სითბო და პოზიტივი იყო. სოლი. ან სახლიდან როგორ გასული საერთოდ არ მირეკავს თუ რომ ეს სერიოზული არ არის და. გეუბნებოდი პაკო არ გაუშვა უკვე შეთქო. რა მოხდა? ტელეგრამია პაკო სახლში არ მოსულა. ესენი რამდენია? სამნი პაკო შენი მამუკა. აი ეს აი ლადიკო პაპას კი ლადოს ბიჭი. დათვნენ. გაგიჟნენ რაღაცები მიიღეს. ანუ პოლიცია მიწის. მომა პატრულს და სასწრაფოს უბოვია გზაში. ეხლა ჩემზე უნდა იყარო ჯავრი. რატომ გაზარდე ესენი ესე ცხოველებად? გამაგებინეთ.
ხოლო